მოყვარ იმიგრანტი. მოცეკვავე ვარ, მომღერალი ვარ. წერ სიმღერებს. ხელოვანი ადამიანი. რას მინდა მივახციო? Ანდა, ხომ მოვალჩა. Პირველ რიგში მაგას მეტყვი, რომ ძალიან მინდა საქართველოს დაბრუნება. ეს პირველი. მეორე მინდა, რომ გავაცნო ხალხს ჩემი ხელოვნება. ეს და თითქმის ცხოვრება მინდა იყო ხელოვნებაში ყოფა ისე თქვა. დილა იწყება სიმღერით. თავდადება სიმღერით ვარ ირგვლივ მყავს ისეთი ხალხი, ვინც ძალიან მიყვარს, ძალიან ბევრი მეგობარი ყავს. ვაკეთებ იმას, რაც მომწონს და მიყვარს მართლა. და ესე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრსაც მივახწევ, ალბათ. That's it. Take what's better.